რასაც უყურებთ, ესა არა ორგანიზებულად და პასუხისგებლობა, რასაც დღევანდელი ხელისუფლება აკეთებს და ერთი ფაქტის გამო თლიანად იზოლირებულია მთელი სახელმწიფო ამ ფაქტის გამო. Ჩვენ თანაუგდოთ იმ ბანკის სამშვიდობო ძალების დღეს ამ წუთებში ძევლებად არიან და განვიცით რა ზოგისთვის, ახლობელი ზოგისთვის, მეუღლე ზოგისთვის და ყველას თანაგნობას უცხადეთ, მაგრამ უპასუხისგებლობა ეს დღევანდელი ხელისუფლების მხრიდან ასეთ უპასუხისგებლობა გრძელდება 10 წლის განმავლობაში და რომელსაც დასასრული არ გააჩნია და ესენი პოლიტიკურ პაიმგეს დაძდევენ, პოლიტიკურ აქტივისტებს და კოორდინატორებს დაძდევენ, თუ არა კრიმინალის საწინააღმდეგოდ ესენი არაფერს არ აკეთებენ. პოლიციას ასე წყვეტით ამ შემთხვევაში. Polițiaș, ეს ვეტყოდით, რომ უპასუხისგებლობა და პოლიციელების ეკიპაჟების არახავთ ამერიკის საზღვარზე ყველა წასული და მითუ ასეთ უპასუხისგებლობა დღევანდელ სახელმწიფოში. Და ასე გაგრძელდება, სანამ ეს ხელისუფლება იქნება. რომ არასათანადო ის ღონისძიება. Არასათანადო ღონისძიება, რომელსაც აკეთებს და გომელაური და დღევანდელი ხელისუფლება ამ ფაქტის მერე დღესვე უნდა დაძაროს. Განცხადება წევიდეს საერთოდ ხელისუფლებით. უპასუხისგებლობა საერთოდ რაც მიდის დღეს საქართველოში. Რამდენი ახლობელი ხომ არის? Ყველა ახლობელია, ჩემი ვინც დამწუშია და ვიცხო პირადად. Ყველა თანამშრომლებს და დიპლომატებს მიმანდილოსებს და თანაუგზობ მის ახლობლებს და მის შვილებს, რომ მის ყველას, რომ ასეთ მდგომარეობაშია დღეს დღევანდელი ახალგაზრდა, რომელიც ძებლებად არის დღეს ამ უპასუხისგებლობის. Ოჯახის წევრებს მიმართ თუ ხონდა პოლიციას? არ ვიცი ქალბატონ, ეს მაგას შეეკითხე, მაგრამ პრეს ცენტრის ძახიან, პრეს ცენტრის გარდა არაფერი არ იციან მაგას და პასუხის გაცემაც არ შეუძლია.